ყველა მეცნიერებაში ვინც ფეხს შეგდევსო, მაშინვე ათეისტი ხდებაო. რაღაცას რო გაიგებსო, ყურს მოკავსო. Და მეორეო, როცა ნამდვილ მეცნიერებაში ფსკერზე ჩავა მეცნიერული ძიმისას, ანალიზისას, ის უკვე ღმერთის მორწმუნე კაცი ხდება. ეს ჰაიზენბერგმა თქვა, და ჰაიზენბერგ ილიამ თქვეს. ყველა ის ვინც მეცნიერების ფიალიდან პირველ წვეთებს დააგემოვნებსო, ისო ათეისტი ხდება. მერე მეცნიერების ფიალის ფსკერზე მისული კი უკვე ღმერთი ელოდება იქ. ეს აუცარი წნობა ილიას, აი პირდაპირ ზღვარი ამოუწურა. მე მინდა რომ აი ახალგაზრდები ვინც არიან, ამას მიხედონ, ამას ჩაუღრმავდნენ. სხვათაშორის ეს ილიამ თქვას თავის სიტყვაში, გაბრიელ ეპისკოპოსის დაკრძალვის დღეს გაენათეს ეკლესიაში. არ ვიციო, ხალხს მიმართებს, იქ შეკრებილ ხალხს ახსოვს ალბათ. ამდე კარგ სიტყვებს შორს მე რაღალ თქვა ისეთიო. ასეცხებს ილიას კარგი ორატორი იყო და აუდიტორიის ხელათ აიყვანდა ხოლმე. რა თქვაო, ეს კაციო მართლა დიდი კაცი იყო, გაბრიელ ეპისკოპოსი, საოცარი კაცი. რა თქვა ისეთიო, მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ, ისეთიო, რომელიც საქართველოსა, ჩემი აზრით, გაბრიელ ეპისკოპოსის მთავარი ღირსება, როგორც მორწმუნე კაცისა, როგორც მოაზროვნე კაცისა, ისო ცდილობდაო მეცნიერების გასაწმუნოებას და სარწმუნოების გამეცნიერებას. ეს პატარა სიტყვარი, აი ილიას სიტყვა წარმოთქმული გაენათის ეკლესიაში გაბრიელ ეპისკოპოსის დამცველას. და ამით ის მოგვიწოდებს დღევანდელ თაობას. ის ვინც თუნდაც ათეისტია, რომ ამას მიხედეთ. ბატონო ერბერტ, დიდებული სიტყვა მე გაიხსენოთ, როცა თქვა აფხაზეთში მიწას გაუკეთდითო. აი სიმბოლური ნაკვამი მართლაც ცებსია. 1900 წელს ილია მოგზაურა დასავლეთ საქართველოში. მოგზაურა დახვდნენ დიდ პატივისცემით სამეგრელოში, მერე გადაიდნენ სოხუმში, ჩაიყვანეს იოსელიანს ამის აღწერილი და მერე გამოქვეყნდა კიდეც სიტყვები, დაიწერა და სოხუმში თქვა რაღაც საოცარი სიტყვა. გენიოსი იყო რა, წინასაჭვეტდა. გენიოსობა სხვა რა არის, რომ დროებაზე უფრო ვარ, რომ ორსი თორმა და თქმა. სოხუმში თქვა სიტყვა შერვაშიძე მასპინძელი და აღმოსავლეთ საქართველოს უნდა შურდესო დასავლეთ საქართველოსიო. აღმოსავლეთ საქართველოს ქართველობასო და თქვენ უკეცოვრობთო. მართლაც ასე იყო. კაპიტალიზმი რო შემოიჭრა საქართველოში, დასავლეთ საქართველოს წინ წავიდა. იქ ფოთი, ბათუმი, ეს ვაჭრობა ინგლისის შემოსვლა ევროპის, რუსეთისაც და ეს მოხდა დასავლეთ საქართველოში და მატერიალურად დასავლეთ საქართველოს წინ წავიდა. აღმოსავლეთ საქართველოს შედარებით. და ილია ამასავს, კეთილ შურით უნდა შურდესო აღმოსავლეთ ქართველებსო, მაგრამ ათხილებს სოხუმში იმ დასავლეთ ქართველობას, უბრალოდ სამეგრელებს აფხაზებს, ნამდვილ აფხაზებს, რომლებიც იგივე ქართველები იყვნენ, შემშიძეები იყვნენ სხვები. მაგრამ მიწას გაუკეთდა. ასი წლის უკან მიხვდა ილია რა ხდებოდა. რუსეთის იმპერია მიწებს ურიგებდა არა ქართველებს, პირველი რუსებს აშენ დაეწყვეს. ილიამ მთავრობას წაუყენა ის, რომ აი როცა აჭარა შემოგვერდისა და მიწებს გაჩნდა რა, ქართველები ჩავა, ქართველი გლეხები ცოდნის არიან, უმიწოთ არიანო განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში და აჭარაში და მოიო ამ ბერძნებს და რუსებს დენასკი მოასახლებ, ქართველი გლეხები დავასო, უფრო ამ ჰავა კლიმატ შეჩვეულები არიან და რუსები ვერძლებ 1000-ნაირად ასახლებს. არ გაუგებს და ჩაასახლეს ქართველს გადაყვეთ. ამიტომ ეუბნებათ მათ მიწას გაუხილდეთ. და ამან თავისი
შედეგი ამან თავისი ის პოლოს მოიხსენება თაი ჩვენს ეპოქაში. ამიტომ ჭკვიან კაცს უნდა გაგონება ხოლმე. ხა ილიას წერანაცა ილიას გზას რო ვისახეთ. Რა არის ილის გზა? Თუ ვერ გავიგეთ, იცახეთ ამ ისგენ. ილიას გზა ის არის რომ კაცი გეუბნება ეროვნული ეკონომიკა როგორ უნდა შექმნა. ეს მხატვრულადაცა ეს საოცარი ფორმა მიწისა და გუთნის საქართველო. დიახ. ამას ანტიინდუსტრიული პოზიცია. მეფე გუთანი კონსულ მონარქისტ და იმდენი ამებია საერთონიაგის თეორიაში. ლალე რო ეხლა რო აქ ვლაპარაკოთ 24 საათი არ გვეყოფა. მაგრამ თავარი რა არის? თავარი რა არის ერისთვის? ამა რო იარსებოს გამოთეს ეკონომიკა. ორი რამე ჭირდება ქართულ სახელმწიფოს. დღეს რო ქართული სახელმწიფო შექმნათ მაგოც. ეს არის ეროვნული თეოლოგია, რასაც მე ვლაპარაკობ საერთო ნედაგის თეორიის სახით და მეორე ეროვნული ეკონომიკა. არცერთი უკაცმა. ეროვნული ეკონომიკა ილიას ეს იყო რაღა სტატია, ერთ საოცარი სტატია ზაპატა იოანე გავახშვილი გაოცებული წერს, ეტყობა პირველად მაშინ წაკითხა. ილია აგზავლი იყო არიბეშებოდა 20-30-იან წლებში. ძველი საქართველოს ეკონომიკური წყობის შესახებ. აი ზეპირად მახსოვს ეს ციტატა. ჩვენო სუცილე 2000 წელს გვიცხოვრია. და ამ 2000 წელწადში 2 წელიც არ იქნება რომ მოსვენებული ცხოვრებით გვეცხოვრაო, შვიდობიანად გვეცხოვრაო. სულო ტრის მოგერებაში ვიყავ, თუ შესაძლებელია. თქვა თუ კლავა და გულმა გაუძლო ამდენ აი ამ გაჭირვებას, ამდენ ამდენობიანობას. საკითხი ის არისო რა ქონებამ გაუძლო ამდენ ომებსა და სისხლს. ომს ხო დიდი ქონება უნდას. აი რეგიონი ქონდა რუსეთთან ახლა. როშენი თვალწინ უკან და რა დღეს ჩავარდით. და ევროპა და ამერიკა რა დახმარებოდა, ალბათ ვერ გავძლებოდა. ამდენი ომები რო ქონდა, რა ქონებამ გაუძლო. ივან ჯავშური რაც შეიძლება რო აღხსენე. 1938 წელს დაწერე ილიაზე გამოკვლევაში. ჯერ არც ერთ ქართველ კაცს არ მოსვლია თავში ეს კითხვა დაესვა, რომ ამდენ ომიანობას როგორ გაუძლებთ. და იქ ილია პასუხობს. ივან ჯავახიშვილსაც არ და ვინც აიკითხავს ფსატეს ისიც ნახს. ამ კითხვაზე პასუხს თუ გავცემთო ეს წარსულსაც უნდა მოფეს უნდა მომასაც გზას გაუნადოს. მე ეხლა ვერაფერს მოგახსენებთ, ეხლა ამდენი არ ყოფნის ცოტა თავს და ზოეთქვია ეკონომიური განათლება ამისიო, მაგრამ თავში მომდის ორიოდი აზრიო და იქნება თქვენ ძონ კითხოსაუბრება თქვენსაც კარგი იყოს ამის გაზიარებაო და რა სამს. აი საქართველოს ძველი ეკონომიკა ისეთი ყოფილა, ისეთი ბალავრი ქვა ქონია საფუძვლად, რომ ეთყობა ხალხი იქიდან იღებდა იმ ქონებს ძალღონეს, რომელთაც გაზღოლია იგი ამდენ ომებსა და სიზმრებს. და რა არის? საკომუნო ყოფილება. ხოდაბუნები. კორპორაციები ქართული სასულსად, შეთანხმების ხოდაბუნები. დავით თამაშევის ანდერშერებად მოხსენებული მოხრანის ყოლაბული რომელიც მან შოღვის მონასტერს გასა. აი კიბუცი რაც არის ეს რაც მეტი არაფერი არ არის. ჩვენ ხავ ჩვენი კიბუცი ამას მოხერდით. მე რომ 91 წელს რაღაც კომისია შექმნეს აგრარული და იქ პირველი უზენაესი სიმაზე რომ დადგა საკითხი რომ გავაუქმოთ კოლმეურნებები მე ავდექი და ხი აი ტელევიზორშიც არა და შემიძლია ნახოთ მე ეს ჩაწერი. ხალხო კომისია იყო პარლამენტში და იქ გამოვიდა თქვი რომ ნუ კი ვაუქმებთ ამ საბჭოთა მართლაც საოცარი ის იყო სიმახინჯე და ეკომებს დაქვემდებარებული ვისაც ახსოვს ეს კოლმეურნეობების საბჭოთა მეურნეობა თვითმართველ უმად გარდაქმნით ხოდა ბუნებას გარდაქმნით. ა ტეხეს ერთი ამბავი რა
Narayso akhla vorda chal gaukhlo stopeli da jatsmel tku igmerta nuasulus nomovashits daikargeba amdeli mitsevi amdeli teknik amdeli shebanagebobani da martsas daikarga gaidan jarta da gamosavaliashia gamosavali servo miliasuno meubrudet iliasuno meubrudet vikulod gmat qovel khrev izel dara İlyas kıza vizapıdım denizgin. Ramdeli, az partiye şey yıkınım, çavlen, çiçamurta, pizdadırlar. Ay İlyas ütuna bir yavrum. Kıya da bana, ay oras partiye zimet yapar. Romen iyi kul ya. Romen gağak et. Rariz İlyas kıza. Ekla çavuz olsun, merum. Ne oldu, davak et ot. İsterim. Öyle, davcı dedi, İsa sıraşı vizili. Da ne yapıyordu, İskaçı aspik robda. Rasan izledi. Rasan bomda, çemolali, rani vikavi, rani uat, zaçizlo vikne. Ama sorugur analiz edildi. Vikne mi? Hatta şu ne miskas? İçi travis. Ben İlya internet itapidi yeni de sabrı budam kitos. Ara alegori bitar, beta kore bitar. Ara İlya zekara hasetinde. Beta kore. Beta kore ahli da şu. Rato şeyulas mesele de selim. Ertkhan metku sadrazo kiraga chamkolis Ilya metku mesmiku sadrerato moklis Isetravs eubnebo mesamedas tkve tutikushebo tkve utskhobadzis mone atasi rame ive Jordaniyas shvebda shvebdis utskhobadzis mone dresot Banda ragaça Romelevi çavuşadır, çeçamuruştaşı da mokuz. Samuzdatı çıvış kaçı, çeğatsat kuy, simgeremeyi çapsot, kartolu simgeremeyi, beri kaçı var, numam kap. Samuzdatı çıvış kaçı, o goresi var. Esin veren var da mas. O var da ara, magizge da böyle o var da, teli, titon, hımar kunda da. Diyakon, gogemaşu, ikserim so, suprazı, simgeremeyi, ukoz da iliyasun. Titon kumar kodav da izan şuli ko şemre bu üverisle de seçti da. Emre bu da o. Artskin de İlyas'ı misi umarıyor. İlya o kız şey açır diyor. Çöğe bu atsanı bir var et o. Agra misera sağ otsarı yaro. İhil cavakı şu yüzü teri es. Hela yubilizi mayın samsı gara samgara da olma. Simbol uçarı esrom. İlyas roi çoğda lali. Artsep de yubilya çoğdarı. Tavisi. İse çavdan kökünden Rom radyolaş. Sezuşi tutun işletin es diye cina sanmet koli deoba iko da iqida magram titon kho 28 oktyabrshi bu dabudira tsveli sili artset operis chenoba ro ashda Ilyas gadaigidnen vinc Ilyas is iqo megobrebi da tanamebzolebi misi mindrebi Una gadaikhadot 60 tsmitavi. Armi gamanebe da. Ua, chiri vitajavrobu. Enti chaushe. Usargelo. Amismin da chaushe. Gaman. Ipo mokteuli da chaushe. Ar moasunes, ar Artur Laisi sartulos guli tsaidikhe da ik tseria garat. Artur Laisi ikhsenebs ro ro ga ara da mere mesame dasleva chaushales. Da sitsil tudeboda. Razgadavarchis mesame dasleva. Çinili Bogdıhanevi to senaze gamoqeşebul judomas da raga ditirambebis usmeras ar uqarda qizil bashur sens zaxda dia esa pidan una gdiod tafrio to akukatsio es Ilyas tsxorvis tsesi ariqo amito iqo is daprispirebuli zalia bevta amito gadakides mas matabe Bu memisiniz İlyas'a bakıp. Da memin dağsınız. Amcana rames. İso İlyas, Romeli Mats. Sakıncıfı sapçoşi rotsa deputada dairşe şeytan kanoni. Sikbeli zahiz gavuk ve mişesa. Da mire maizmatsı olmaz. Miskulele psapa diye. Mara maiz laba uriyaz metle deseni. Erz davamada mindam smenes. Utfarum İlyas aydınlu metakure obizköşim. Otvoda atas rosu kutsar vatsıda. Mobisimine çemi karıyor. İlk çarçıya rova çeçem ortan az soruyor. İlk uğratkım oldu. Saydumlu da patriyotu iri koyar. Onu katsayıp o da. Rusya temas hel der. Uğra uşar der. O misi ise
ერთი კაცი გამოჩნდა ამ დერხალში, რომელმაც თქვა, რომ
ara tevres muha nukuda. Kargiş deskisi. Lan nukuda yazı, ne atar yana. Erti agara ferdarça. Dağşı ne buli? Hay çukuyanı katsı rastı şapsı gana çatı. Çukuyan katsı o kapını bağla. Am katsı o ara bir sabbo ismina. Am danatsı bul adis. Şem o bara, şem o tokhına. Daha çoğula. Cezuyiz sıroğuza hınimit. Kağamakırlar o sakvanı ilaç. Da klorta bir amı yemiz tanı. Es mokhut çen başı. Şorumuz atı da akşam. Dres atı kişestan işine mokhiz kedula. İm klorta bir tamamı gavuşa. Ayır sakatlı dres açıt. Mekhdatsı bul mokhaz gavuz. Allah'ın sözleri uydga. Mekhidayı çamos bu. Magram pesörü açıdı. Am pesörü stu patronem çöğetsi. İm Georgi Papasavit. Sakitolu kedev dağıştırma. Ez de ona gâgıt. Ez pesövi. Tukhem da moiziyot. Damisin zankoyi çari ayes. Sakitolu yedagiz teoriya. İlyas mevkuy droba. Gâbi çayi hılat közü. Tukhe kartsu mazda kalemaz ya. Ayşe ule bir kasa sruli ya. Batan ölbert. Ölbert Kıda şarkı da oldu. Çeni studi istumari ara etkisizde memida matluba gata gifatot. Matluba muvaksır çöz tana damsre istan zampanir çöz. Res gebi gebi alan atız. Da tkün lekşi etken ase vetzel. Res akst umrat xar. Xalki şin tzakhon. Oğul. Otarant kürüşü es. O tara kuruşu arab sada kuyurun. Mesela arab seti tepsi çile sukan da kuyurdu. Ragat ilip zeda katso. O tara kuruşu öyle bak kımari. Biz buna da kımayı rok avdadaş. Ragat ilip so. Dres o. Be o stumut ve kavyo dekla şimdi bir divar. Sağşı. Sağ ol sarı sütkabı yak. İstem çayı gitket. Sağ ol sarı sütkabı. Takvim gagas harus amdiye di pikrevistis ilias kulevarusistis kendi katse ude patlisis tam iserta isem imeti bikonetrom ilias kaki kamkone kamuçuzda kevçtokus. Çünkü stana bedeniye kanari satmer. Zime kalnit ulamas palnit. Ortuldam şveni. Uçkinan, uçinan, ket trekil madniyen.